ევითოლია აგრძელებს 3-ე 17 წლამდე მოსწავლეთა მიღებას. მათ ჩაუტარდებათ მეტყველების, სიმღერების, რიტმიკის, სატელევიზიო უნარჩვევებისა და კამერებთან მუშაობის გაკვეთილები. ვისაც აინტერესებს საბავშვო ჟურნალისტიკა, მათთვის ლექციებს ჩაატარებს საგანგებოდ მოწვეული კომპეტენტური პირები. განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოებული ბავშვები მიიღებენ მონაწილეობას სხვადასხვა ღონისძიებებზე და სატელევიზიო გადაცემებში. გაემგზავრებიან სხვადასხვა ფესტივალებზე მონაწილეობის მისაღებად, როგორც საქართველოში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. იჩქარეთ! ევითოლია ის ადგილია, სადაც ჩვენ იპოვის საკუთარ თავს. დაგვიკავშირდით შემდეგ ნომრებზე: 579-240-083, 579-242-408. გისურვებთ წარმატებებს!